ბავშვებში მეტყველების დარღვევა უკვე აქტუალურ თემად იქცა. პატარა მეტყველებას მაშინ იწყებს, როცა მას უჩნდება მოთხოვნილება მიმართოს სხვას. სიტყვის შინაარსის გასაგებად მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ჟესტებია. ჟესტების ენა ხელს უწყობს აღმზრდელსა და ბავშვის კავშირის დამყარებას. მშობლის მოუცვლელობა ამ პრობლემის გამომწვევი ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. ორი წლის კირას მეტყველების დაგვიანება მშობლების შფოთისა და ნერვიულობის მიზეზი გახდა. იცით რამოდენიმე სიტყვა. მიხედავთ იმისა, რომ უყვები ზღაპრებს, რაღაც ესე მინდა, რომ თქვა ესე ამყოს, მე კითხვას უსმენ. ყველაფერს გაგებინებს, ოღონდ გაგებინებს ხელებით და თავისი. შეიძლება გენეტიკურიც იყოს. მე მართალია ადრე დავიწყე მეტყველება უკვე წლისა საკმაოდ კარგად უყვებოდი ლექსებზე ვლაპარაკობდი. ხო და მამამის ცოტა გვიან ამეთყოლდა. ვფიქრობ, რომ შევიყვან თქვა ნატრევად ბაღში. რო დაინახავს თქვა თავის ტოლებილას ლაპარაკობენ. ლექსებს ყვებიან, ესეც ამეთყოლდება. რაღაცა ვიფიქრე კიდე იმისთვისაც ხوار მეჩვენებინა მეთქი, მაგრამ ავი ცოტას ველოდები კიდე. ლაპარაკის დაწყებისთვის დიდი მნიშვნელობა საცხოვრებელ გარემოს აქვს. ზოგჯერ დაძაბულობისა და სხვადასხვა პრობლემის გამო დედა ბავშვ თითქმის არ ელაპარაკება. ასეთ შემთხვევაში პატარა თანაგრძნობას ვერ პოულობს და ისიც გულჩათხრობილი ხდება. ნორმაში წლის ასაკში უკვე ბავშვი უნდა ამბობდეს ორ მარცვლიან, სამ მარცვლიან მარტივ სიტყვებს. დაახლოებით წლინახევრის ასაკისთვის მან უნდა მოახერხოს ორი სიტყვის ერთმანეთთან დაკავშირება, ხოლო ორი წლიდან უნდა მეტყველებდეს გამართული ორ სიტყვიანი, სამ სიტყვიანი წინადადებები. გარდა ამისა, აუცილებელია ბავშვთან ურთიერთობა მოხდეს სიტყვიერი გზით და დამღუპველია დიდი დოზით მულტიპლიკაციური ფილმების ყურება და ორმაგად დამღუპველია ეს, როდესაც ბავშვები ორინაზე გახმოვანებულ მულტფილმებს ერთდროულად უყურებენ 2-დან 4 წლამდე ასაკში. არის ისეთი შემთხვევები, როცა დედა პატარას ისეთი გრძელი წინადადებებითა და მაღალფარდოვანი სიტყვებით ელაპარაკება, რომ მას არ შეუძლია მსგავსი ტერმინების დამახსოვრება. ამიტომ ეცადეთ ბავშვს ელაპარაკოთ მოკლე და მარტივი წინადადებებით, რათა მან ადვილად შეძლოს გამეორება. პრობლემა მწვავეა, თუმცა გადაჭრის გზები საკმაოდ მარტივი. მშობელს ეკისრება გადამწყვეტი როლიც კი. როგორი მოუცვლელებიც არ უნდა ვიყოთ, უფრო ბევრი უნდა ველაპარაკოთ ჩვენ შვილებს. და ეს რას ნიშნავს? აი, დილი დილა რომ გათენდება, ეს დილის ტუალეტიდან დაწყებული. ყველაფერი რაც კი ჩვენ ვაკეთებთ და ვუკეთებთ ჩვენ შვილებს უნდა გავახმოვანოთ. აჩვენონ ფერადი ილუსტრირებული წიგნები, დაუსახელონ, მოახდინონ როგორც მოქმედებათა იმიტაცია, ასევე აი ამ ცხოველების მიერ გამოცემული ბგერების იმიტაცია. რადგან ბავშვი მიხვდეს, რომ ადამიანებს შორის ურთიერთობა უნდა წარიმართოს სიტყვიერი, ვერბალური გზით. როდესაც ბავშვი საუბრის დაწყებას იგვიანებს, პატარა უნდა აჩვენოთ ნეიროფსიქოლოგს ან ფსიქიატრს. აუცილებელია დადგინდეს, რითია გამოწვეული უმეტყველობა. დიაგნოზის დაზუსტების შემდეგ კი იწყება მეტყველების თერაპია. როგორი გენეტიკური მიზეზებიც არ უნდა იყოს, ოჯახში სამ წლამდე ლოდინი ყველა შემთხვევაში დაგვიანებულია.